What's your name? What's your number? Can I get you some more? Maybe down on the patio, get soft on the radio, quiet storm, on repeat. მოგესალმებით ჩემო მაყურებლებო, თქვენ იყურებით მონსტერის არხზე. როგორც ატყობთ ჩემ ხმას ცნობთ, მე ვარ გიორგი გეიმერი, უნდა გაგახაროთ და მე შევქმენი ახალი არხი და მინდა რომ გავხდე გოთაიოს ჯგუფის წევრი. რა თქმა უნდა ვიღებ პედრიდის შპივის, მაგრამ პედრიდის შპივიც მიეკუთვნება გოთაიოს როგორ ვთქვა, კლანს, ასე რომ ვთქვათ. და რავი, მინდა რომ გამომივიდეს კარგი ვიდეო. ძალიან მინდა რომ გავხდე გოთაიოს ჯგუფის წევრი. ყოველთვის უყურებ ზომბის არხს, მე ვარ ზომბის გუნდის წევრი და რავი, ძალიან მომწონს, თქვენც თუ მოგწონთ, გამოვიწერეთ მისი არხი. სახელს დავწერ კომენტარებში, როგორ აწერია და რა და გამოვიწერეთ. მაგრამ ძალიან მაგარი პროა, ძალიან კარგ ტრიუკებს აკეთებს. მე მინდა ეხლა გაცნობოთ, ვინც არ იცის ახალი ტრიუკები. ეს არის დაბოლი, ტრიკ სპლიტი, კიდევ არის პოპ სპლიტი და რავი. როგორც ინგლისელები ეცაღიან ასე. რავი. მე კიდე გავდებ სხვა ვიდეოებსაც, გოთაიოს შეეხება ასეთ რაღაცას, მაგალითად ალისიოს ასეთ რაღაცებს, აი გველები რო არიან რაღაცა ორმაქსიობა რაღაცები, ეგეთები არა, არ მევასება. მე რაღაც უფრო მევასება ესეთი რაღაცები. და რავი. დიდ იცით რომ მყავს ნული მომწერი. ეს არხი უფრო იქნება გაუმჯობესებული. შეიძლება დავდო ტროლი, ინტრო, უფრო გაუმჯობესო ბოლოს, შეიძლება დავდო უფრო გაუმჯობესებული, ანუ რომ დამიჯობებოთ, შეიძლება დავდო გაუმჯობესებული რაღაცეები და რავი, თუ მოგეწონებათ, თქვენ განსაკვეტია, ჩემო მაყურებლებო. მოდი დავიწყოთ. მე მყავს მეგობრები, ასეც ვთქვი. ისინი თამაშობენ, ისინიც არიან გოთაიოს გუნდის წევრები. ეს არის ნიკა ხუთიშვილი ისევ და ისევ. ძალიან მაგარი პროა. არ გატყუებთ, ძალიან კარგ ტრიუკებს აკეთებს. დაბოლი, ფოპ სპლიტი, ტრიკ სპლიტი, რავი. აი ყველაზე კარგად კიდე ეხერხება, როგორც ვთქვათ, ზომბს. ადრე მეწერა მაგის სახელი, მაგრამ ახალი აზრი მომაფიქრდა. ეს მომაფიქრა ეს აზრი ჩემო მეგობარმა, ისევ და ისევ ვფრუნთები ნიკა ხუთიშვილთან. მომაფიქრა რომ შექმენი შენი არხიო და დაიწერე გოთა, ანუ გახდი გოთაიოს ჯგუფის წევრიო. აი როგორც ზომბს აქვს, ისევ და ისევ ზომბს დავუბრუნდები. და რავი, მე ისევ და ისევ ერთი რამე არ ვიცი, აი მინდა რომ გადავიღო ცოტა ხანგრძლივი ვიდეო და არის აქ 10 წუთიანზე დაყენებული და მე არ ვიცი როგორ უნდა გავახანგრძლივო ეს ვიდეო და თუ თქვენ არ იცით, ანუ თუ თქვენ იცით თუ როგორ გავახანგრძლივო, ანუ და გაუმჯობესო კაი ვიდეო, გავახანგრძლივო და გადავიღო მაგალითად 12 წუთიანი, 13 წუთიანია ესე. დამიწერეთ კომენტარებში და აუცილებლად გადავიღებ და გავაკეთებ კარგ ვიდეოს. 10 წუთი ჩემთვის საკმარისი არ არის. და რავი. ხანდახან ჩემ მეგობართანაც გადავიღებ ხოლმე გოთაიოში, ნიკა ხუთიშვილთან ისევ და ისევ დავუბრუნდეთ. ძალიან მაგარი პროა, როგორ გადავიღებ ვიდეოს. განახებთ. ძალიან კარგი პროა. თქვენ თვითონაც ყავს 42 გამომწერი. ძალიან კარგია და უხარია, მეც გამიხარდება თუ თქვენ მოიწონებთ ჩემ არხს, გამოიწერთ. და რავი. მოდი შევუდგეთ ეხლა პედრიდიშპივის თამაშს. აი ეს მაწერია მე, რაც გამოსახულია თქვენს ეკრანებზე, რო ვიდეოს ნახავთ და ნახავთ ჩემს იმას, მაწერია მონსტერ მარტო. აი მონსტერ და რავი, ის მეორე რო წერია ის სახელი არა. ეს რაღაც კარგად გვითამაშება. ხომ შეიძლება მოწვევა უნდა. არის რა ნორმალური თამაში. არ გათამაშობს, რა უჭირს?. გახლავთ, რაც წერან გითხარით ხანგრძლივ დროზე და რაღაცაზე, ეს აი იქნება ჩემი გულთბელი თხოვნა, რომ ძალიან მინდა ხა დავიღო. ადრე დავიღებდი გიო გეიმერ TV-ზე, არ გამომდიოდა კარგი ვიდეოები, თქვენც ატყობდით, მყავდა ცოტა გამომწერი. და რავი, როგორ გითხარით, ეხლა უნდა გაუმჯობესო, რა თქმა უნდა, ვიდეო, რომ მოსაწონი გახდეს და სახელგანთქმულიც ვიყო. ვა, გენაცვალე, კარგად ეთამაშება. გენაცვალე, საღო. მაგრამ თუ გაყო ეხლა კრაზორ, თუ იმან გაყო, ჩვენ შეგვჭამს. ამისთვის დაგვჭირდება გათამაშება იმასთან ისევ და ისევ. კარგი პროა მართლაც. არა უჭირს. მაგრამ ეხლა ისევ კრაზორმა გაყოს, აი ეს რუსულ რაღაც რო აწერია ჩვენ როგორ თამაშება, ვერ შეჭამს. იმიტომ 1000 ქული წინა, მაგრამ ეგ რა არის. როგორც ჩანს, ჩვენ როგორ თამაშება ეგ არის მეათე ადგილზე. იყო მერვეზე, მაგრამ როგორ გაგვითამაშა. ეხლა ჩამოვიდა ისევ, ვაფშე აღარ არის. შევჭამ, მამა. ბიჭო, რა შვები? ვაჭამი. აუ, რა შვება? მგონი ნუბი გამოდგა. სხვას აჭმევს და ჩვენ ვერ გვაჭმევს. რავი. ნუბი გამოდგა მართლაც. აუ, რა ნუბია. ძალიან მაგარი ნუბია. კიდევ ერთი რაღაც უნდა გითხრათ. თქვენ თუ არ იცით რა აი ესეთი უცხოური სახელები როგორ დაიწეროთ? რავი, ამაგასაც დავდებ, თუ როგორ დაიწეროთ ესეთი უცხოური სახელი, ვინც არ იცის. ზოგმა შეიძლება იცინოს მაგაზე, მაგრამ არ გავიკვირდეთ, არის კატეგორია, რომელმაც არ იცის, რომელსაც უნდა თავთან ანუ როგორც აიღოს კლანში მიწვევა. მე დავდებ ვიდეოს, როგორ უნდა დაიწეროთ წარწერა, როგორ უნდა დაიწეროთ სკინი, შესაბამის ფორმატთან და სულისკენ ის სკინი გედოთ. აი, მაგალითად, კიდევ ვახსენებ, ბოდიში გიხდით, კიდევ ვახსენებ ზომბს. მას აქვს თავისი სკინები, რომელსაც უნდა დაიდებს. ხოლო რომელსაც ზომბის სკინი არ აქვს, ისე იგი ზომბი არ არის, ანუ და ზომბის ფანი არ არის. ასე რომ ვთქვათ და რავი, ვინც ზომბის ფანია, ძალიან კარგია. რო ზომბი მაგარი პროა, ყველა ჯობია, პირველ ადგილზეა, მაგრამ მგონი ეხლა აღარ არის პირველ ადგილზე, რაც ვიდეო ნახე, აღარ არის პირველ ადგილზე, მაგრამ მე ძალიან მომწონს მისი ტრიუკები, ესეთ ფოფსპილტი, დაბოლი და რაღაცეები. ისეც არ ჩამორჩება. ხოლო კიდევ უნდა მეთქვა, ჩემი მეგობარი ნიკა ხუთიშვილი მეათე ადგილზეა. ანუ ის რა თამაშობს, რომ უკვე ათეულშიც შედის. ანუ აი დადებს ვიდეოს, ჩემო მაყურებლებო, თქვენ არ მოიწყებთ, დადებს ვიდეოს და ნახავთ, რომ ის მართლა იმსახურებს იმ ათეულში შესვლას, რომელსაც მე გითხარით. და რა რავი. მოდით ახლა ჩემო მაყურებლებო, ჩვენ მე დაგემშვიდობებით. თუ მოგვეწონათ ვიდეო, დაალაიქეთ, დასუბსკრაიბეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი. ნახვამდის.